საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს შპს მთის კურორტების განვითარების კომპანიამ და საქართველოს სამთო გამყოლთა ასოციაციამ სათავგადასავლო ტურიზმის სკოლის დაფუძნების შესახებ შეთანხმებას მოაწერეს ხელი. პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება დაბა გუდაურში გაიხსნება და უზრუნველყოფს ნაციონალური სტანდარტების შესაბამისი კვალიფიციური კადრების მომზადებას სამთო სათავგადასავლო ტურიზმის და მთასთან დაკავშირებული სხვა მაღალი რისკის მქონე პროფესიების სრული სპექტრისთვის. სკოლა მოამზადებს საფეხმავლო და სამთო გამყოლებს, სათხილამურო ინსტრუქტორებს, სასიმაღლო სამუშაოების და საზვავე უსაფრთხოების სპეციალისტებს. ასევე განხორციელდება სამთო სათავგადასავლო ტურიზმის სფეროში დასაქმებულთა გადამზადება და სერტიფიცირება. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო აგრძელებს თანამშრომლობას კერძო სექტორთან და სხვა სახელმწიფო უწყებებთან პროფესიული განათლების განვითარების მიზნით და იმ მიზნით, რომ პროფესიული განათლება კერძო სექტორს აწვდიდეს სწორედ იმ კადრებს, რომლის დეფიციტიც არსებობს ბაზარზე. სწორედ ამ მიზნებიდან გამომდინარე, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ მჭიდროდ ითანამშრომლა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსთან, ასევე კერძო სექტორთან, მათ შორის პროფესიულ ასოციაციებთან,